Tan масштабурат ძალიან დიდ ტურნირი, რადგან მან მიიღო საერთაშორისო სახე, როგორც ქართველი სპორტსმენები, ასევე მონაწილეობას იღებს ხუთი ქვეყნის სხვადასხვა ქვეყნის სპორტსმენები. და ახლა მოდი გადავიდეთ ბრძოლაზე კონკრეტულად. ცოტა გამიჭირდება რომ ვიყო ობიექტური, რადგან ლადო არის ჩემი გუნდის წარმომადგენელი, მაგრამ მაქსიმალურად შევეცდები. Ერთოს იყოს უკვე ლადოზე არის ახალგაზრდა სპორტსმენი, დამწყები სპორტსმენია, დიდი სპორტისკენ ნაბიჯების სულ რაღაც ერთ წელი არაც გადადგა და როგორც სპორტსმენი ისე იზრდება, არის დისციპლინირებული გამპიროვნება, რაც ყველაზე მთავარია და მინდა რომ წარმატებული მისულ როგორც ყველა ქართველ სპორტსმენს. რაც ეხება კონკრეტულად ბრძოლას, ბრძოლა ძალიან აქტიურად მიმდინარეობს. ლადო ეთყობა აირჩია პრესინგი, თავიდანვე შემტევითი სტილი აირჩია და ჯერჯერობით წარმატებით მოყავს. დიახ, როგორც შენ აღნიშნე, დავით, დომინირებს ჩვენი სპორტსმენი, ძალიან კარგ კომბინაციურ შეტევებს ახორციელებს და აქტიური არის, ანუ პირველ ნომრად სწორედ ის მუშაობს. ჯერჯერობით პირველ ნომრად მუშაობს. ასევე უნდა იყოს ფრთხილად, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე გამოირჩევა მოწინააღმდეგე გამოირჩევა კარგი დაფარვით და კონტრატაკით, კონტრშეტევით ბოდიში, კონტრშეტევებით და ამიტომ ამწილად ფრთხილად უნდა იყოს. კარგი დარტყმა იყო. დაყენებული არყევია ლადო. ლადო გამოირჩევა კარგი ტკივის ტექნიკით და ასევე ძალიან ძლიერი დარტყმებით. ეხლა ის მიწაში ძალიან ძლიერი დარტყმა მუშაობს. ასე მაჯონა პირდაპირ კარგი იყო. ძალიან ძლიერი დარტყმები განახორციელა მომენტში მიიწვდია სპორტსმენი კუთხეში. აი სწორედ კიდევ ერთი დარტყმა გამძლეობაზე არის ახლა მოწინააღმდეგე სპორტსმენის დამოკიდებული რასით დავით. ლადოს ჯერჯერობით მიყავს დიდი უპირატესობის ბრძოლა. გამოირჩევა უმეტესად ტკივის დარტყმებით, ხელი უფრო მეტს მუშაობს, მაგრამ კარგი იქნება თუ ფეხსაც დაამატებს, რადგან ეს არის კიკბოქსინგი და აუცილებელია ფეხის მუშაობა. აი დიახ, სწორედ ახლა მან მუხლის დარტყმა გამოიყენა. ძალიან ძლიერი სპორტსმენია, ძალიან ძლიერი სპორტსმენია. ძირითადად ახლა მოწინააღმდეგე გადასული არის დაფარვაზე და თავს იცავს. რამდენად გამოსდის ცალკე საკითხია, მაგრამ ძალიან საინტერესო ორთაბრძოლის მომსწრენი ვარ. დიახ, ეს შეიძლება უბრალოდ იყოს ასევე ტაქტიკა, პირველ რაუნდში დაცვითი ტექნიკის გამოყენება, იმიტომ რომ ჯერ კიდევ წინ გოლოდება ორი რაუნდი და არავინ არ იცის როდის გააქტიურდება ჩვენი სპორტსმენი. დასრულდა პირველი რაუნდი, წინ კიდევ ორი რაუნდია, ძალიან აქტიურად დაიწყეს მეტოქეებმა. დავით, სანამ შეშლება გვაქვს გვესაუბრე შენს მიზნებზე, შენს მოვალეზე. ჩვენ ვიცით რომ შენ მესამეჯერ მოიპოვე მსოფლიო ჩემპიონის ტიტული და გილოცავთ ამ გამარჯვებას. შენ გაგაკ ჩვენი სახელი ფარგლებს გარეთ და ეს ძალიან დიდი წარმატება არის როგორც პირადად ჩემთვის, ასევე მთელი საქართველოსთვის. მადლობა ამისთვის და გისურვებთ დიდ წარმატებებს. პირიქით, თქვენ გიხდით დიდ მადლობა სუღარმაზარი განადგომისთვის, გამხდარებისთვის, ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. რაც ეხება ჩემს უახლოეს გეგმებს, სექტემბერში სავარაუდოდ დამართა კიდევ ერთ ბრძოლას კამარძზე, კულუნის ვერსიით. Okay, ladies and gentlemen, now with us is 2-time world champion David Kubia. David, before the questioner, I want to say thank you that you are with us now, and I want also to congratulate about your third title. And now you are the current Kulun world champion, current Sawato world champion, and former Glory world champion. You got the belt from the top organization. So what is next for triple champ David Kubia? First of all, I want to say thank you, everybody. Thanks for commenting, guys. That is the first project for us, and we are very happy. Ask about my coming plans near soon, probably September. I will have again Kulun fight tournament, 8-man tournament. Kulun is trying to plan a very big tournament, all 5 Kulun champions and plus 3 fighters will meet each other, and it will be one of the biggest tournaments in kickboxing history. And we will see. I will of course have a very good preparation, and I will do my best as always to achieve my goal and win one more time the world title. Thank you, David. So now let's talk about this ongoing fight. Lado Gabisonia is your team member. He's young, talented, skillful, and very technical, strong fighter. So, what you gonna say about this fight and about Lado? The fight is very tough. I think Lado is dominating. He is a young fighter. He's to say that he is a beginner in professional kickboxing. And I want to wish him good luck. He is as a fighter, he is very strong. As a sportsman, he's very disciplined. As you see now, he's breaking his opponent. He's sending him a knockdown. He gets eye count, so it's a good performance from Lado. And the game plan, I'm very, very surprised of his game plan, because he's very young, inexperienced fighter, but he has a very clever game plan, which is working very well as we see now. He's a good talent. He's a very young boy, just 18 years old boy, and you all see how he's taking. Turkish fighter, give up. Yeah, one more victory for him. Congratulations to Lado. It was really, really good fight. So we wish him best of luck.